მეც თავის მხრივ თანამგზავრობისას ძალიან მაღლა მინდა განვიხილო, რომელიც არ დავარღვიოთ ნებისმიერ დროშებიდან ტრენინგის მიმდინარეობ ამ ტრენინგიდან გამომდინარე. და იქიდან წამოვალთ გამევიგზი და იმისთვის, რომ მე ესე ხშირად ვაკეთებ. ანუ უფრო რომ გამომართო, რა მოთხოვნების დაკმაყოფილება იერარქიულად მიდის, იყო რაში წამომტანდა. ანუ პასუხი იმაში არის, რომ რეალურად მომიტოვებდეს მოთამაშეს, ხო? მათ შორის, როდესაც მე ვმუშაობდი აქ, გავაკეთეთ ჩემი მიერ ინიცირებულ და სამინისტრის მიერ დაფიქსირებულ მობილურ აპლიკაციაში. ანუ მაქსიმალურად შემოწმება. მადლობა მინდა გადავუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას, რომელმაც დაგეგმა ჩვენთან ერთად ტრენინგი მედიათან ურთიერთობის. ძალიან კარგია, ვინაიდან თვითონ სპიკერები გააუმჯობესებენ, გაზრდიან თავის მიმარჩვევებს, რაც მხოლოდ და მხოლოდ ხელს შეუწყობს სამინისტროსა და მედიასთან ურთიერთობას, გააუმჯობესებს ამ ურთიერთობას და ხელს შეუწყობს ინფორმაციის მაქსიმალურად სწრაფად და სწორად მიტანას საზოგადოებამდე. შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ორგანიზებით ჩაგვიტარდა ტრენინგი მედიასთან ურთიერთობის საკითხებზე. აღნიშნული ტრენინგი მოიცავდა როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ მეცადინეობას, რომელიც დაგვეხმარება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს მედიასთან ურთიერთობაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს ჩაგვიტარდა ტრენინგი მედიასთან ურთიერთობის საკითხში, რომელიც ეხებოდა გუნდური მუშაობის პრინციპს. აღნიშნული ღონისძიება მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ უფრო ეფექტური გახდეს ჩვენი ურთიერთობა მედიასთან და საზოგადოებასთან.